მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Battlegrounds გიორგისთან ერთად. და დღეს ჩვენ ვეშვებით პოჩინკი. როგორც ყოველთვის, და აქ მაგარი რომანცი გაიწევა ეხლა. ნახოთ ვინები ეშვებიან. ერთი. სადაც ერთია იქ მე ამას ყავს. იკა, შენ მოდიხარ ეგრევე ჩემთან ჯდები, რაც კი. გაიგე? აი აქ რო არის 7 სახლი, აი აქ ჯდებით რა. ნუ მეშვიდე პატარაა, მაგრამ. აი აქ ანუ ხო? უფრო სწორად ხუთი სახლი რა. ანუ აი აქ ხო? აუ იქ იდგე. ბიჭო ნახე ეს არის კაკო. აქ დაეშვა ერთი, აქ დაეშვა ერთი. მალე იარაღი, იარაღი. ოპა, ოპა, იკა. მიდი არ იმას ავკლავ გიო. მოიცადი, აბრეზი მაქვს. გააღე კარები რა ლაგია ბიჭო ეს რა არის? ირა, დამელოდე ჩემი ძმა. შენი მოდერობა. რა მოდერობა? დავაგდე. მოიცადე. არ დავარდა ბიჭო? არა ბიჭო რა დავარდა შენ მითხრა. ირო. ირო. რა არის? გისმენ გიო, გისმენ. აა მოკალი? აცოცხლებდა ბიჭო? კი, აცოცხლებდა. აა ეგრე რა. და ეგრე ბეჭა. აა მეთქი ეხლა ე ბიჭო, ე. ვიცავები, იკო. ბიჭო რა სჭირს რა ხდება სერვერზე რა უბედურობა. აიღე ბიჭო, მოდი. სკარი? იეს. სკარი, სკარი, სკარი. იეს. დაგევა საძმო. კი ძმაო. იმენა გაგისწორდა ხო სკარი? ეხლა აქ დავინახავ ვინმეს კიდევ სიფატს ავაცლი. ირო. დაინახავ ძმა, ეგრევე. ეგრევე აჯახი პირდაპირ? პირდაპირ გიო? ფეხებში. აი ეგრე ძმა. ირო დავინახე, ირო, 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 ირო. სად, სად? ირო, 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 ირო. სად? აქ, აქ, აქ. ანა მართლა. აუ გიო! ხო დარჩები გარეთ. აგის გოლიზე დაისჯები შენ ბიჭო. ვიღაც რა მაგარს აჭიქებს, გადაო. ვიღაცა სერიოზულად ის რა იმენა განერვიანებულია ვიღაცა. ეს რა არის? ერთი დააგდე ხო იკო, იმენა გოჭივი. ერთი დავაგდე, იასნია ძმაო, დავაგდე. არა გოჭივი დააგდე. აი ეხლა ეგ მომეწონა მე შენი. აჰა. აი გეუბნები, აი გეუბნები რა. იკოს. გაიგე? იმენა აღიარე შენ ძმაო, გაიგე? ყველაფერი მოგწონს. აი ეგ მომეწონა შენში რა. გაიგე? გადავედი ახლა მე. გაიგე იკო. ე! ე! ფეხებში არა გიფეთქებ. რა პონჩი ატყრობ ძმაო? ვერ გავ. იკა. აღიარე რა ძმა რა. მე შენში ეგ მომეწონა რა. ხო თუ არა მეთქი? რა? ა? რა ვაღიარო? მე პასუხი აქ შემომხედე, როცა შენი უფროსი ძმა გელაპარაკება თვალებში. გადი ბიჭო, გადი, არ დაგიჭექ ახლა კარაშნიკოვი. აა მინდა მაგ. ირაკლი. ო, ეს რა გავაძრე? და რო არ დაწვე ისევ რა იღე? ჰა? არ გაიდა მე არ დამიმიზნოს ბიჭო, დაიცა რა თუ კაცი. აი. გიო. მაგრამ აბრაზებ, ეხლა შენ ძმობას ვიცავ რა. ე. მოიცა? და შენ დაწოლა არ იცი არა? ირაკლი. როცა შენი უფროსი ძმა გელაპარაკება თვალებში უყურებ. გაიგე? შენ დაწოლა არ იცი? ბიჭო, რომ გამივარდეს იცოდე სათვალის შუშას გაგიტეხავ. გაიგე? ამე წინა სახლში რო გადავიდეთ მაგარი. ძმა, არ მიიჩნევ, მაგრამ ის სიმინდებში რა პონჩი გარბის მე ვეძებე. გარბის ხო? ესროლე ხო და რო გარბის. შენი ბუჩქია? ე. შენ დარგე? ფიცერია რა გაქრა? შენ გამარგლე? რა გიგა? არც მე არა მაქვს. რა გავმარგლე? შენი ბუჩქია ბიჭო? წავიდით რა. მამეთ ეხლა იბომბება და ესენი აზეც არ არიან ჩვენსად მოძრაობთ, ასე რომ შევიდა. ჩაიცვა ეს ფოხა. აიღო ეს. აქ რა, აქ არაფერი არ არის. აიღო Red Bull-ი. ამეთ გიორგიმ გარაჩა და ეხლა გიორგის ცხელ ტყვიას მისცემენ. იკა. რა გინდა ბიჭო? ნუ რაშავ რა ბიჭო რა, რა პონჩი რაშავ შენ? არ გამირაშია, ლო ეჩბი აქ ირა. ე, ლო ეჩბი რას ანიშნავს? ჰა? ცოტა სიცოცხლე. ჰა? ცოტა სიცოცხლე. ტყვიში რო გააქვს ხო? აი მამენტ ეგრე რა, აი სადღაც ეგრე. ეგ რა ქაუნტერის ამბავია რა? მოიცა? აქ არიან, ე? სად? წინა სახლში. ჩემთან ამოდი, კალაშა მაქვს იკა. არა მოვა. დამიჯერე, ამოდი. მე არ მინდა, არ მინდა ი კალაშა ბიჭო მოგაშორე. ბიჭო, ამოდი გეუბნები, უბრალოდ. ირო. უგიო, არ მინდა კალაშა. ე, კალაშა მაქვს და M4, რომელი გინდა? არც ერთი. მოდი მე ეხლა ავიღებ. ოჰოჰოჰოჰოჰო. რა ხდება იქ იქ ბიჭო რა დახოცე ცოტა. ერთს ავიღებ კალაშას და მეორეს ავიღებ აკას. კაროჩე გადავედი მე იქ რა. მე ვიცი რომ დაგჭირდება მერე გაიგე და მერე უნდა მითხრა კალაშა მინდა. მოდი ძმა. გაკალაშა ე? არა. ხო და წამოგიღებ მაშინ რა. არიან მანდ? ბიჭო რაღაც ხმები მესმის ძმა, ბაზს გაფიცე. ეხლა საიდ რაღაცა გამოვარდება ვიღაცა, გაიგე და ხო გავგიჟდი კიდევაც. გადაირევი ხო ეგრე? ხო ტყაპატყუპი დადიხარ რა. ვინმე ჭკუიდან შეიშლები, არა იქ. ვიღებ ამას. ესე, ესე. ამას ვაყენებთ ესე. მეტი არაფერს აღარ, მეტი არაფერი აღარ გვინდა ჯერ. კალაშა აქ. კიდე ყოფილა კალაშა. ეს. აი და მაშინ თუ არ გინდა კალაშა დავაგდო და ავიღებ ჩემ აბრეზს. მოკლედ, ახლა ავდივარ მე მაღლა და მაღლა სიმშვიდეა. გაიგე იკა? ეგაც ეგრე. ირო, ჩემთან ხო არ გინდა? მოიცა? ჰა? არა გიო. ჰა? რატო არ გინდა? ვაიმე გიო. დაე. ბიჭო, სკარი საიდან მოიტანე? შენ არ მომეცი? ა, მე მოგეცი? კი. ესე იგი რა, ხო ეგ. ბიჭო, კასკას რატო არ იღებ? ჰა? კასკას რატო არ იღებ? აბა სად არის? უკან არ გიდია მიიხედ უკან. ბიჭო, არ მინდა კასკა, ცხელა, ე. აგი მართლა სერიოზულად აიღე უკან. არ მინდა მეთქი. არ გინდა და ნუ გინდა იყავი. გაიძირა, ერთი წამი. კარი გაიხურე რა როგორ. ვი რა კარი. გამჭედა ბიჭო, გავიბაგი აქა. ვაუ, ჩემი ეს ვინ არის რა. ახლა ესე მოგვკლავენ, გაიგე? და მერე ნუ აიმე მოგვკლეს ბიჭო. მერე მე და მაბრაზე რა ნუბი ხარო. ბიჭო. ბრიცალი არა გაქვს იკა? ბიჭო, ვაიმე ნეტავენ მე დამანახა რა. აი ესენი არ გამოგვადგება ე? ქუჩა. რეებს აკეთებ? აუ რა ლამაზი ფეხები გაქვს ე? ჰა? რა ლამაზი ფეხები გაქვს? გევასები? აბა. ვაიმე მე თოჯინის ფეხები გაქვს. ბიჭო, ვერავის ვერ ხედავ რო ეგ ჩემი რა. ბიჭო, სეიფ ზონაში რო ვართ? აბა კი. წამო აი ლურჯ სახლში გადავიდეთ ე მე და შენ. ხო, წამო რა. სად იყავი იკა? მოდი. ჩვენ ძალიან ისე ნაბილურად გავდივართ, რომ ვიღაც სახლი. ელეგანციები ვართ იმენა, ხო? ვერ გავიდე? ელეგანციები ვართ თუ აღარა? კი. აბა, ხანდახან. აქ არის ის. ჰა? აქ არის აიღე მოდი. რა? კასკა? კასკა. არ მინდა ეს კასკა რა, აი ძალაზე ხარ. აჰა, ავიღე. აიღე და დაგადებენი ცოდე და მერე მე უნდა დამაბრალო. რათ არის გულის? ირო. ხო. Free Day უფრო მოსწონს სკვერს ეს თამაში. არა ძმაო რა, არც ესა და არც ის. არა ხო? არა ბიჭო რა, Free Day რა, Battleground-ი, გაი რა. მე მარიო უფრო მომწონს ვიდრე ეს. ხო არა. მარიო იმენა მომხიბლა მთელი ცხოვრება მაგას ვთამაშობ. ბიჭო, არავინ არ არის, ვაფშე კაცი არ არის. სად გადავიდა უყურე? კარები ღიაა, ბიჭო. რომელი ე? სადაც შენ გადახვედი ეხლა? არა, ეგ კარები მე გავა. მაღლა, აქ მაღლა სართულზე ღიაა. დალუტულია, ო აქაც ღიაა. წამო, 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 გადავიდეთ იქ. მოდი გიო. იკო. მოდი ძმა, წამო. გავდივარ. მათ ყველაფერი დალუთულია, წამოდი. ვაფშე არავინ არ არის. აა, სიცოცხლე რატომ ნაკლია მეთქი და იქიდან ხო ჩამოვალ ჭერიდან. ეკლესიაზე ეხლა უაჭველი ვიღაცა იქნება რა. ავიდეთ ეკლესიაზე? მანქანა მოვიდა აქ, ე? ავიდეს. არა ბიჭო, რა ეკლესიაზე აქ შემოდი? ერთი იცაც მინდა, რა? ერთი პრიცელიც მინდა და ეგ არის. 8x 4x იქნა მოგცე? 2x კაცო რა 4x. არ მინდა 4 და რა იცი. ეს ჩვეულებრივი იქნება. პოჩინკი, პოჩინკი. აი ეს გადავაგდოთ, ეს დავაყენოთ. ბიჭო, ბომბა ჩამოვარ, დავშ გვხდება ეხლა. მაგას ფიქრობდი ისე. გაიგე? ეი, აღარ გაგაცოცხლებ. გავა, ეხლა უყურე ბომბა მოხვდება უყურე. არავინ არ არის ძმაო. შედი, შედი. აა, მოკლედ, ეხლა ეს არ გვინდა, აჰა, გადავა. მოიცა? აჰა. შენ, კი. გავარტყი ერთი. ერთი მენე საკაიფოდ დავასვი, რასაც ქვია რა. გაიგე, აი შენ რო გაგისწორდება ეგრე დავასვი ერთს. სად არიან? სახლებში? სად სახლებში? დაინახე? ჯერ დაინახა, შენ სად ისვი? აა, გაიარა უკვე, წავიდა ის. არავინ არ არის ვაფშე ბიჭო, რა არის? გაწყდა ხალხი. კაი. წავიდეთ, გავიდეთ? ჰა? კიდე. გავიდეთ ძმაო? ხო, წამო, გავაგზავნით უკავ რა. წამო, რაზეა ბაზარი? ესენი არა გვაქვს. სიცოცხლე რა. პროსტა ეს და ბომბამ გადაიაროს. ბიჭო, სასაჯაბო. წავიდეთ. ჩვენ მივიდივართ ესე რა. სადღაც აი იქ მივიდეთ ჩვენ, წამო. ოთხენი გაქვს რა? არა. ხო, მიდი. სახლებში შევიდეთ რა, ნუ გავცილდეთ. თუ წავიდეთ უკვე. წავიდეთ რა, გავცილდეთ პოჩინკზე გავცილდეთ. ბიჭო, ისე არა გვაქვს ე? რა? ნახე რა საკაიფოდ დავიდეთ, არა? კი. პოჩინკი იმიტომ მიყვარს ხოლმე. პოჩინკი არის მაგარი ქალაქი. აა, თვითმფრინავია. აა, აგე ვილისი, წინ. მოდი ამათ სიფათები ვაცადოთ. ხმა გესმის, მაგრამ ხო ვერ ახედავ. დავინახე, აქ იყო. ვილისი? ხო. ცოტა მაგი იქნება მაშინ. წინათ იყო. აი აქ დავინახე. აა, მიგო, აი იქ არიან შესულები, ე. წამო ეკლესიაში შევიდეთ აბა. აგე ვილისს ხედავ? ირა. ეგ გაფუჭებულია. არ არის გაფუჭებული. აახ, ბიჭო, გაფუჭებულია გეუბნები. აა, ტრაქტორი ყოფილა ბიჭო ვილისი. კაცი ხარ. ტრაქტორი და ვილისი. შეგეშალა ბიჭო. კიდე მეუბნები ვილისია, აბა ვილისი როგორ არის? აქეთ კი რა არის? აუ, Red Bull-ი გავაძრე ბიჭო. Red Bull-ი მეც გავაძრე დაბლა. ნახე, ბიჭო, მედკიტი გავაძრე, ნახე მთლიანად რო გივსებს. რა იკუშ? მედკიტი გავაძრე. თავი არ გაიტეხო ბიჭო, სად დაბიდა რა? ეს რა არის, არ გვინდა ეგ? სიო? შენ ხარ სკოუპიც გავაძრე. 35 წამში. გინდა სკოუპი გიო? ჰა? სკოუპი გინდა? რამდენიანი ორიანი? თუ არ და გადავაგდო იდი. ერა მე მას ჩემი. აა თუ გინდა შემოგთავაზე კულტურულად ცდილობია. შემომთავაზე. ცდილობიანად და თუ არ გინდა გადააგდე. რა თქმა უნდა მინდა. ასე რომ ჩვენ მი შევიდეთ ირა ირა. სად? აი ამ სახლში შევიდეთ შევიდეთ. აქეთ კი? აჰა. დაგიჯერებ და აქ მოკვდები ზუსტად ნახე. აგე? რა გჭირს ე? რა არის? მანგელოზი დაფრინა ხარ ესში. ანგელოზივით არა. რა გეუბნები? იქნებ მანგელოზი ვარ ძმაო. აუ მამე ხარ. ბიჭო, ეხლა ჩვენ მაგარი რომანტიკები უნდა ავწიოთ რა. გავაწიო? რომანტიკები. რა რომანტიკები? ანუ ხოცვა ჟლეტვა რა, ურთიერთგაგება, სიყვარული, მოფერება, სითბო, ალერსი. ბიჭო, ის არ გინდა ეგ? ალერსი. ჰა? გრანატა არ გინდა? აი, ეს გალუთული იქნება ბიჭო, ეგრევე ეტყობა. სიფაცე ამ სახლებს. აჰა, წამო, მოდი. აქ დაგვაყრიან ვიღაცები ნახე. ვინ დაგაყრეს ბიჭო ეს? ვის აქვს მოდი? პი პამ პამ პარამ პომ. პირი პი პარამ პომ. არაფერია. აუ, შედი რა. ხო, მოტყუება რა უნდა და აი, არ შეხვი. ის ატყუებ ბიჭო, რო ატყუებ, ვისა ჩემი, ვის? რა პონჩია თუ ძმაო? რა პონჩი მართლა ძმაო, რა პონჩი მატყუებ ჩემ. აა. იკა. არც აქ არაფერი არ არის. რა შესტყუები მესაჭიროება სასწრაფო. აა ბრონი მაქვს? აუ, ორი ლეველიანი ბრონი მქონია. კალაშას? ხო. მაქვს? აუ, არა მაქვს ე. Sorry. Sorry ძმაო, არა მაქვს. სმოუკი, ჯანდაბასი ვარ სმოუკაც. ო, აი M4 ტყე გავაძრე, მშვენიერია. წახვედი იკა? არა, აქა ვარ შენთან. არც აქ არაფერი არ არის. ე, ორლეველიანი ბრონი გაქვს? ჰა? ორლეველიანი ბრონი. აი, აქ არის კალაშნიკოვის ტყვია, მოდი გადმოდი. ბრონი ვაფშე არ მაქვს. აქ არის კალაშნიკოვის ტყვია. კარგია იკა. ბრონი არ მაქვს ე. ხო და აქ მოდი. ტყვიებიც არის და ბრონიც არის. სად კეტავს ახლა აბა? აუ ჯერ ნახე რამხელა ტერიტორიაა დარჩენილი ბიჭო. ჩვენსკენ, please, ჩვენსკენ. ჰა? ჩვენსკენ დაკეტა? აუ რა დაგვერხა? რატო? იმიტომ რომ ახლოსა ვართ ზონასთან. აი კალაშნიკოვის ტყვია, აი. ხო, სად? აი მოდი აი ეგ ბიჭო. აი იმიჩი. აბა ესა? ო ესენია. არ არის კალაში. ესენია ბიჭო. ხო, ხო. აი მე გიორგი. აუ ეს ნახე რა მაგარია. მიდი აიღე და წავედით. კალაშის ტყვიები მიდის ე. ეგ დებილობა რაღაცაა. დებილობა კი არა, ისა მაგარი და. აიღე, მიდი ისე და წავედით, ბრონი. ავიღე. ორლეველიანი ბრონი აი იქ არის აიღე. ავიღე. რა აიღე აი იქ ბიჭო? სად? აა ორლეველიანი ქონია შენ. გავიდეთ? წავიდეთ ზონაში ძმაო? თუ გინდა რომ გავიდეთ, გავიდეთ. წახვედი? წავიდეთ ზონაში. ამეთ ამასაც განლუთავდა კაცი. აა, ზონის გარეთ ხო? რა თქმა უნდა. Oh my god. აქ დიდი არაფერი არ არის. წავედით, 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 წავედით დროს კარგად წავედით. ტა-ტა-ტა-რა-ტი. ზონას მივყვეთ ნენელა. წამოვა, შევიდა. წამოვა, შევიდა. ნელა. ხო ხვდებია რა? არ ვჩქარობ. რატო უნდა იჩქარო ძმაო? როცა არ გვეჩქარება და როცა მოგება გვინდა. ა? რა პონჩი უნდა იჩქარო? მელანო, მელანო. იკა. ამეთ შეიძლება აქ გაეწვნენ სასტავი რო იცოდე, ფრთხილად იყავი. ირო. გისმენ ძმა? აი იქ ის მინდორველი ჩვენია ძმა. მინდორველი. აუ არა და რამდენი ადამიანი გვხედავს ეხლა აქ? აბა მესროლეთ, აბა მესროლეთ. ეხლა გადმოვა და გაჭედა შუბში. და გიო გამაცოცხლე რა, გიო. გიო, მოვაჩინე. მამეთ ეხლა აქ რო ვიკემპეროთ, კაი იქნება. არა გეტყვი, არ რომ მაგარჩე. შემიხო. მაქან ძმა. ირა. იკა. გისმენ ძმა? ეხლა აი აქ ჩავსხდეთ. აი ესე უცებ ტერიტორიუმ შეისწავლო, არა პერიმეტრზე არავინ არა ყავს, მოძრაობ თავისუფლად, სკუჩნად. კაი, გაიგებ. ჰა? აი აქ ძმა ჩავწვევი. Red Bull-ი რამდენი გაქვს ე? Red Bull მომენტ ორი ცალი მაქვს. ხო, და გეყოფა მაშინ. და რა პონტში არ ავსვავ არ ვიცი მე. ეგ არ მკითხო. იმიტომ რომ აზზე არა ხარ. კაი, იკა. აი აქ ჩავსხდეთ ძმა. და ჩათვალი აქედან მოვიგე რა. ზონა მოიყვანს უკვე. იმენა მოვიგებთ? კი. აბა არავინ არ ჩანს ბიჭო. შენ რას იტყვი? აბა კარგია რა. გასწი ფეხები ბიჭო იქ. ვხედავ ერთს ვხედავ. ორბი საგე? ორნი არიან, ორნი არიან. აა, მე ვხედავ, ე. მოიცადე? უკან შემოდი, უკან შემოდი. ქვასთან, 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 ქვასთან. ამოდის ერთი. ქვასთან მოდი, ქვასთან. ნიკა, ქვასთან ამოდის ერთი. ქვასთან მოდი. ასე რომ ორივე იმენა ჩვენი წერა აძა. შენ იცი აბა ეხლა არ შემარცხვინო. უნდა შემარცხვინო რა თქმა უნდა. აი ხო კითხე. ამოვიდა ე. ერთი ამოვა. ვაიმე როგორ წუხვარი. ეგ არე, easy peasy. სად მოდიან? Easy peasy, no peasy. ბიჭო ტიპს რეები აქ. კაი, no peasy და no peasy ჯანდაბა. ნიკა. ხო ძმა? რვა სკოუპი. მეც ვნახე. და? რვიანი სკოუპი, ხო? ო. კი, მეც მაქვს. რეები აქვს. მამეტ მაგარი რაღაცები აქვს მართლა. ეგ არის ძმაო. ეს დავაყენო. დალუტე? კი, ეგ არის, წავედით. კალაშას ტყვიები. ახე 8x გავადრე ჩემი აუ, კალაშას ტყვიები არ არის, მოდი რა, დავადო ამას. კალაშას ვაფშე დავადო რა. მოვიდა ბიჭო. საიდან? დამადგა, მე მადგა ბიჭო. მოკალი რა. ირა ქვის უკან, ირა ქვის უკან. ორივე ქვის უკან. ვიხედავ, ვიხედავ ეხლავე. ხო, მიდი, მიდი, შენ ნელ-ნელა შეუნგევი რა. და რა ცუდად მოვიქეცი მანდ არიან ირა, სიცოცხლე აიღე. და მოგამო. მოდის, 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 მოდის. კარგია, იმას. Hey my friend, რატო რაშავ? ირაკლი, მიდი, მე გამოვიტე რაღაც სასწაული რაღაცეები მაქვს. არ მინდა, არა, მეც მაგარი სასწაული რაღაცეები მაქვს. ბიჭო, ორი ცალი ბოტიკინი მაქვს, ისეთი რომ ეგრევე გივსებ სიცოცხლეს. არ მინდა, არა, მაქვს გიო მე. ქვეყანაბა, ადგილი აღარა მაქვს. დიდები გაქვს? კი. სულ დიდები? კი, კი. აი მთლიანად რო გივსებს. კი, ძმა. ანუ ეს ზონიდან შემოვიდნენ კიდე, ბიჭო, ღადაობ? ბიჭო, რა მოხდა იცი ე? მე ხო ვლუთავდი არა? მეთქი ემ4-ს ავიღებ. ლოთაობდი? ლუთს, აა, მეთქი ლოთაობდი. მეთქი ემ4-ს ავიღებ და მაგ დროს ეგრევე დამიშვეს რა. თორე მაგარი საკაიფოთ მივდიოდით ე. არა უშარა, არა უშარა, არა უშავრა. აი. აი რა გინდა ძმაო ეხლა? ცოტა ვნუბობ ეხლა ფრიდეიდან ახალი გადმოსული ვარ, რა კეთ პიმ პამ. არა უშავრა ძმა. არა უშავრა ხდება ხოლმე. ეხლა მთავარია შენ გახვიდე იკა. რა მაგრად ჩახუცე? ხო არა? ძალიან ეპიკ, ხო? რა. ხო, ნუ ეპიკ. არა, არა, მართლა მაგრა ეპიკურად. სად მიდიხარ ეხლა? შენ მალე გაყევი ზონს, ჯობია. Red Bull-ები აქ გაქვს? ძალიან გაშლილ ტერიტორიაზე გავდივარ ბიჭო. აი იკა. ჰა? Red Bull-ები გაქვს? კი. ბლომად? აბა რამდენი ცალი მექნება თუ გამოვიცნობ? მე 4 Red Bull-ი მქონდა. ჰა? მე 11 Red Bull-ი მაქვს. და ისე მაქვს რომ ორი ცალი მქონდა, იცი როგორ მეტი ისა მეტკიტი რა? აი რო სულ რო ავსებს, თავიდან ბოლომდე რო ავსებს, ყველაზე ხა. აი აქედან გახედე ეხლა იკა. როგორ მოკვდი ე? ღადავები ბიჭო? ეს რა იყო? როგორ მოკვდი ე? ჩემი. აი რა. რანაირად მოკვდი ძმობას გამიცე? ლოლ. მასტმა რა დამაჭედა ბიჭო? საიდან გესროლა? აი ეხლა მქონდა ძმაო ორი ლეველიანი ბრონი, ორი ლეველიანი ისა. და ერთ ტყვიაში როგორ მოკვდა? ეტყობა თავში დამიმიზნა მე ამის. უმე! მოკლედ მეგობრებო, ტოპ 10. მე მგონი იდეალური იყო? იდეალური იყო, მეგობრებო, ტოპ 10. ბიჭო, როგორ ოთხი კაცი მოვკალე რა. საიდან გამარტყა იმენა ვერ მოვედი ასე რა. სახლებიდან გამარტყავ და ვუეჭველი. ხო, მაგრამ ბიჭო ეგრე არა უშარ რა. შემდეგში გვპირდებით რომ იმენა. თან ეხლა შენც რომ მოკვდი, გაიგე გული როგორ მქონდა იცი? მეთქი რა, გავრაშო რა. მოხდები რა. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.